და განვაგრძობ გამოშვებას უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროს ჭრილში მიმდინარე პროექტებზე და ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელზეც მინდა დღეს რომ გავამახვილო ყურადღება, ეს არის რიკოთის მონაკვეთი და სხვადასხვა მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროს ქოლგის ქვეშ ხორციელდება. ამ ყველაფერზე უკვე კომპეტენტურ პასუხებს ბატონი გიორგი წერეთელი გაგვცემს, რომელიც ავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარეა. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Pirul rikshi mă minda visargebul შემთხვევით და კითხოთ, ნამდვილად საუკუნის პროექტი. Არ მოვერიდები ამ ეპითეტის გამოყენებას, ეს რიკოთის მონაკვეთია, რა ეტაპზეა რეალურად სამუშაოების განხორციელების პროცესი და რა ტიპის დივიდენდებს ელის ჩვენი ქვეყანა, როგორც სატრანზიტო გადაზიდვების კუთხით, ასევე ცალკეული ლოჯისტიკური ჰაბის ფორმირების კუთხით. Გისმენთ ყურადღებით. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის და იმ დროისათვის, რასაც მითხოთ. Მოკლედ მოგახსენებთ, რაც შეეხება რიკოთის უღელტეხილს. Ეს მონაკვეთი არის 52 კილომეტრიანი მონაკვეთი, 4 ლოტად არის დაყოფილი, ყველა მონაკვეთზე სამუშაოები აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს, 96 ხიდი და 53 გვირაბი უნდა აშენდეს პროექტის ფარგლებში. Ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 62 ხიდზე და 39 გვირაბზე ერთდროულად მიმდინარეობს სამუშაოები, საიდანაც უკვე 6 გვირაბი დასრულების ფაზაშია და მალე დაიწყება მათი მოპირკეთების სამუშაოები. Მიუხედავად იმ პანდემიისა და იმ გამოწვევებისა, რომელიც იყო 2020 წელში საქართველოში და არა მარტო საქართველოში, აღნიშნულ მონაკვეთზე სამუშაოები არ გაჩერებულა და აქტიურად მიმდინარეობდა და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაგეგმილია ეტაპობრივად დასრულება აღნიშნული სამუშაოების 2023 წლის ბოლოსთვის. Კი ბატონო, ჩვენ როგორც კადრებში ვხედავთ, ახლა რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი ტექნოლოგიებიც არის ადაპტირებული სამუშაო პროცესში, როგორც ვიცით, საქართველოს მთავრობამ მიიღო ეგრეთ წოდებული TBM, ესე ვთქვათ, აგრეგატები, რომლის საშუალებითაც ხდება ამ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. აი ამაზეც რო გვიამბოთ რამდენიმე სიტყვით, აი ეს ტექნოლოგიური ასპექტი, რითიც ხორციელდება ეს საუკუნის პროექტი. ბატონო გიორგი, გესმით ჩემი? ბატონო გიორგი, მე TBM აგრეგატები. Ბატონო გიორგი, მე ტექნოლოგიებზე კითხეთ, TBM აგრეგატები, რომელიც საქართველოს მთავრობამ მიიღო. დიახ, კი, გასაგებია, ეს არის ეიბოდი შტარმის მოდა უკაცრავ. დიახ, დიახ, ეს არის თქვენ ლაპარაკოთ ალბათ ქვეშეთი კობის მონაკვეთზე, რომელიც არის 23 კილომეტრიანი მონაკვეთი. ეს არის სამხრეთ და ჩრდილოეთის დამაკავშირებელი ავტომაგისტრალის მშენებლობა, რომელიც მოიცავს ქვეშეთი კობის მონაკვეთის მშენებლობას. აღნიშნული მონაკვეთიც უკვე სამუშაოები დაწყებულია, მიმდინარეობს სამუშაოები უკვე და სათადარიგო გვირაბზე ის მექანიზმი, როგორც ეგრეთ წოდებული TBM უკვე საქართველოში ჩამოსულია და მისი ნაწილი უკვე ტრანსპორტირებულია კოპში, სამწუხაროდ დანარჩენი ნაწილების ტრანსპორტირება და გადაზიდვა ვერ ხდება, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ კობი გუდაურის მონაკვეთი, ეს არის კლიმატურად შეზღუდვები არის ამ თვის პერიოდში და კლიმატური პირობებმა არ მოგცა საშუალება, რომ განხორციელებულიყო აღნიშნული ნაწილების გადატანა და გადაზიდვა. თუმცა ზუსტად ეს, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზუსტად ეს მონაკვეთი, ეს 23 კილომეტრიანი მონაკვეთი და ეს მშენებლობა საბოლოოდ საშუალებას მიცემს ყაზბეგის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას და ასევე იმ სატრანზიტო თვითების გადამზიდავ კომპანიებს წლომა ქონდეს 12 თვის განმავლობაში აღნიშნულ რეგიონს დანარჩენ საქართველოსთან. კი ბატონო, არა, როგორც ვიცი, ამ მონაკვეთზე აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს უკვე სამუშაო პროცესი, საუბარი მაქვს ქვეშეთი კობის მონაკვეთზე და მთლიანობაში როდის გაეშვება ეს მონაკვეთი ექსპლუატაციაში? აღნიშნულ მონაკვეთზე, როგორც გითხარით, უკვე დაწყებულია სამუშაოები. ის ნაწილები, ამ TBM-ის ნაწილები, როგორც კი ტრანსპორტირება უკვე დასრულებული იქნება. ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც მაისის ბოლოსთვის უკვე ყველა ნაწილი და ატანილი იქნება და ტრანსპორტირებული იქნება კოპში. შემდეგ დაიწყება აწყობის სამუშაოები, აღნიშნული კონსტრუქცია აეწყობა, სადღაც 3 თვის განმავლობაში ალბათ დასრულდება მისი აწყობის სამუშაოები და აქტიურად დაიწყება სამუშაოები. ბურგის სამუშაოები, ხოლო რაც შეეხება მთლიანად გზის სამუშაოებს, 63 კილომეტრიანი მონაკვეთის დასრულებას, აღნიშნული მონაკვეთის დასრულება კონტრაქტით გათვალისწინებულია 2024 წლის ბოლოსთვის. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა. მე სხვათა შორის მინდა ახლა ბიუჯეტის პარამეტრებიც გავშალოთ თქვენთან საუბარში და გარკვეულწილად
Catina Uric Gavaj, gero, infrastructura și ministrul Smimarti, mi-a fost un pic de lume, a fost un pic de lume, a fost Acurebuli stiu supra gasa care bine costrăm orietas ozdaier titlis pirueli quartelis bugetis chestiunile bise parametre bine movi cu ano. Așa cu simteli otchi miate de procente ale chestiunile buli es bugeti. Dar nu șeile bai costrăm tlianu bași gegmai cu ora sormuzda ucasel tama sormuzda ori milion. Otchasi atasilari dar nu gada carbe ba guau cu amșem cu bași da. Acu e axa nici nu ia ispactit rom infrastructuri sa ministros se cu da na copie bima esari sa automobilul zebis departamenti da esari municipaluri ganu tare bise ponti și esapa mi se Parametrii de texumeti procentit gata ce ar fi cei asurulez bugeti. Mă-mi da concret o țaltă mobilul zebis de parametri și trăduși dagi s-o atescii tua, ziritat, rogul muhtea, donore bis mier, se tucat ganhorțele buli contribuții s-a tu seba, dar bugetit gansa zgurulit hanhe bis s-a tu seba. Coala mi martule bit bugeti s-a tu seba, s-o putrit sa automobilul zebis de parametri, va da dagi gusca da ce ar fi dat pe navdișne tro, este da hlovit. Asta cum te procente și ad gine, dacă mi te mimarte bașianu, hoela im muhși romelski, cancutunul ia sa automobil zebis, hartuit nacești, sa automobil zebis, când a gada cearbeba, an as procente ani și asule bam, to am cutrit, ce n-a se uac zelept, dacă au uac zelept, o zdau să zda, dacă mi liba cro, hoela muhși, hoela hartuit nacești, romel sa ax automobil zebis, de pat am zis gada cearbeba condes, ta hoela quartali, da plinat țelit, da vasulot, gada cearbeba. Tibetanul, Zalian Kargi, da, imediat bugetis, gata ce ar fi ce surule ba, ahlomoma, și gata ce ar fi, da, ideea este că mi-a dat azusto, ctilueti, sam hrtis magistralis, ce ne bilo bis procesi, anu, ai am șem, tu imaš, ideea este că gaui me orot, ce ne mahure blistuis, rodistuis, i gegme ba, ai am monacotis, exploatația și gașuba. Tu ai nizahit că coșeticop, zic? Coșeticop, ideea este că gaui me orot, ce ne mahure blistuis. Deja, cu aceste cobis, samușoare bisda suleba, contracte ispargleși, da, dacă e milia, ori ata sus, da, odkit vis bolus. Tibetul. Dar în primul moment, dacă ai dat, tradițional, ți-a interesul, ți-a opristuit, da, imedigam utvarom, ce nici nu mari, ide ara et helic nebit, da, nu bugeti, se spune, gata, ce ar fi ce suleba, este de salke tema, romul să-ți ahlum, mă o să-ți ahlum, mă o să-ți ahlum, ce utava zep, tragat, mă unde, va toni Gheorghi Țăretele, ți-a ahlum, mă o să-ți ahlum, Beuri gwekneba kide sasauro albat imito ro dale beuri zainteresu proiektebia saautobuzebis departamentis romelisats akhortsielebda akhortsielebda ganagzos ganakhortsielebas momovalshits da imito tveni sulis shesabamisats shezlebis dagvarat mugatsvit am informatsias da sazogadoebasats chavaqenebt sakmis gushi didi madloba mimdinareobs qvela proiektis mimdinareobs Eu iar mi pare bază, ale din balo mi-a gata, ghi hadot, fatoni Gheorghi Țăretele, sa automobil, boxe, biz departament, sa un domar, sa un grup, da, gata, sema business post, ispir, da, pire, terșim, gata, sema ugă, orșa, batam, da, gata, mi-a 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 gata, mi-a